ნინო ხაჩიძე. თქვენ უყურებთ ჩემს ვიდეო ბლოგს YouTube-ის ჩემს ავიარაზე. დღეს ჩემს სტუმარი არის ანალიტიკოსი ამირან სალუქვაძე და ჩვენ ვისაუბრებთ არჩევნებზე. მართალია ეს არ არის თქვა გეოპოლიტიკური თემა, მაგრამ ძალიან მჭიდრო კავშირში არის გეოპოლიტიკასთან, მიუხედავად იმისა, თითქოს შიდა პოლიტიკის საკითხი არის არჩევნები. მე სერიის შესავლით არ გადაგღლი, არმედ პირდაპირ ვინ ჩემს სტუმართან დიალოგს დავიწყებ. ამირან, ჩვენ ესეთი ფორმა გვაქვს ურთიერთობის, მე ვიცი რაღაც ბატონობი და თქვენობით არ გიყვართ ოფიციალურად და ანუ როგორც შეიძლება ვკონტაქტოთ ხოლმე, ისე გირჩევნია რომ ვიკონტაქტოთ, ამიტომ მე მივიღებ ამ წეს ასე ვთქვათ ურთიერთობის და მოგმართავ პირდაპირ. ამირან, პირველად ძალიან დიდი მადლობა რომ დამთანხმდი, იმიტომ თემა საინტერესოა და მე ვფიქრობ რომ შენ ძალიან კომპეტენტურად და არგუმენტირებლად საუბრობ ამ თემაზე. არჩევნებს მე მინდა შევეხო ამ კონკრეტულ ვიდეო ბლოგში, ამიტომ იმ კუთხით, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები არის ხოლმე ჩვენი არჩევნების ლეგიტიმაციის ერთ-ერთი უმთავრესი საფუძველი. და ეს ამას ჩაეყარა საფუძველი უკაცრავად ტავტოლოგიისთვის, სწორედ მაშინ, როდესაც იგივე აი დღევანდელი ნაციონალური მოძრაობა მოდა ხელისუფლებაში, ყოველთვის აპელირებდნენ იმით, რომ თავი არის ასე თქვა ჩვენი დასავლელი პარტნიორები და ისინი ამას ყოველთვის იშველიებდნენ. დღეს უკვე მივიღეთ რეალობა, როცა ისინი არ იზიარებენ დასავლელი პარტნიორების დასკვნებს, რადგან ჩვენ ნახეთ ეს დასკვნები, წავიკითხეთ, მოვისმინეთ. ისინი ამბობენ, რომ დარღვევები იყო, მაგრამ არ იყო ესეთი დარღვევები, რომლებიც გავლენას მოხდა და შედეგზე. მიუხედავად ამისა, ოპოზიცია, რომელიც თავის თავს გაერთიანებულ ოპოზიციას უწოდებს, თუმცა მე არ ვიცი რატომ უწოდებს, იმიტომ რომ უამრავი პარტია არის ამ გაერთიანების გარეთ, არ შევა პარლამენტში. ეს დემარში რის მიმართ და ვის მიმართ არის და რატომ დაკარგა უცებ წონა საერთაშორისო ორგანიზაციების და ჩვენი პარტნიორების აზრმა? მოგესალმები, მივესალმები შენი არხის მაყურებელს. არ ვიცი, თულად წარმოსადგენია საერთოდ მსგავსი პროცესები ისეთ ქვეყნებში და ისეთი პოლიტიკოსებისგან და ისეთი პარტიებისგან, რომლებსაც პრეტენზია აქვთ დასავლურ ღირებულებებზე, ორიენტაციაზე და ასე შემდეგ. ანუ ეს ადამიანები თავის თავს წლებია უწოდებენ, თავის თავს წარმოადგენენ როგორც დასავლური ღირებულებების მატარებლებს. და ამაზე ბევრჯერ ვისაუბრია, ჩვენც ვისაუბრია, ზოგადად რა არის ეს ღირებულებები, ხო? ევროპაში ყველა რჯულის ადამიანი ცხოვრობს და ყველა ღირებულების მატარებელი და მათ შორის პარტიები არის ყველანაირი ორიენტაციის, ყველა პლატფორმაზე მდგომი, მარცხნივად, მარჯვნივად, ცენტრშიც და რადიკალების და ასე შემდეგ. ანუ თავად ეს პრო დასავლურობა და თავის თავს როგორც ეძახიან დასავლეთეობა ჩემთვის არაფერს ნიშნავს. ჩემთვის ნიშნავს აი ქმედებები კონკრეტული და თამიმდევრობა და ასე შემდეგ. და კონკრეტული ღირებულებები პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენი საკუთარი რაც არის ეროვნული, ანუ მგონი ჩვენს ღირებულებებს მეტად ევროპული არაფერი არსებობს, ცოტა ისე კუნდუნად. ამიტომ მე რაღაცნაირად ისე ვაფასებ ამას, რომ ეს ადამიანები ყველანაირ ღირებულებებს არიან, დიდი ხანია აცდენილები, ჯერ კიდევ მაშინ, როცა ხელისუფლებაში მოვიდნენ. და მათი მთავარი მიზანი ყოველთვის იყო ხელისუფლებაში მოსვლა და არა სახელმწიფო ინტერესები და სახელმწიფოებრივი პასუხისგებლობა. ეს არაერთხელ დაუმტკიცებია. ეს იგრძნობა ერთი რა, რომ ყველანი გაერთიანებულები არიან ერთი მხრივ მიხეილ სააკაშვილის ირგვლივ და არიან მისი გავლენის ქვეშ და ასრულებენ მის მითითებებს, და მეორე მხრივ კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ არიან იქ ახლა შემოსული პარტიები, რომლებსაც პირადი წენა გააჩნიათ და სულ არ ადარდებთ ისინი პარლამენტში შევლენ თუ არ შევლენ. თავარია რაღაც ალბათ შურისძიება თუ რა ამოძრავებთ, არ ვიცი. და არიან პარტიები კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობა, ყოფილი ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალურ მოძრაობაში გაერთიანებული სუბიექტები, რომლებიც ასევე ბევრი მათგანი განაცხენებულია კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილს.
მაგრამ მაინც აკვხედა ექს პრეზიდენტის ფაქტორს, ვატყობ ამ ხალხს უკვე ასაკი აწუხებ. შედიან უკვე ისეთ ასაკში, რომ ბერდებიან, ხო, ბერდებიან, კი, ბერდებიან და უკვე აი ვერ წარმოუდგენიათ, რომ აი კიდე 4 წელი რომ ესე იგი მოიცადონ 4 წლის მერე კიდევ საფიქრალი იქნება მოვლენ თუ არა ხელისუფლებაში, მერე 2024-ში რომ ვერ მოვიდნენ უკვე 2008 წლიდან, მერე ამას უმატებენ საკუთარ ასაკს და რაღაც აი ამ ფიქრებში არის. Ну, что-то звутрирует, რა თქმა უნდა, მაგრამ ხედავ მხოლოდ ხელისუფლების მოპოვების ჟინს. მეც ვერაფერს, აი მე დღეს უკვე არ ვიცი, პოსტი გამოვაქვეყნე, ძალიან დამღალა ყველაფერმა. დიდი ხანია მე რამოდენიმე წელია ჩვენს პოლიტიკას ძალიან პრიმიტიულად მივიჩნევ. თუნდაც პოლიტიკურ სისტემას, მის მოწყობას, აი ეს ძალიან ერთუჯრედიანი თუ რა ვიცი ორუჯრედიანი გამოდის მედასავლეთეები და პრორუსული პარტიები, სერცხვილია უკვე ამდენი წელია დამოუკიდებლობა გვაქვს, ასეთი ჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ევროპასთან, უკვე პოლიტიკური სისტემა ჩვენი რაღაცნაირად უნდა ჩამოყალიბებულიყო და უნდა გქონდეს დღეს უკვე 3 ათეული წლის თავზე იდეოლოგიებზე, პრინციპებზე, კონკრეტულ ღირებულებებზე დაფუძნებული პოლიტიკური პარტიები. მგონი ერთი პარტია ახლა, ნუ ქართულ ოცნებას აღგულს, ლაკეთ ოპოზიციაზე ვლაპარაკობ ჩვენ, რომლებსაც რაღაც თავისი ღირებულებები აქვს, ესაა გირჩი. ახლა ამ ღირებულებებს საქართველოს მოსახლეობის 97% არ იზიარებს, ის 3% ნუ გასაკვირი ახლა 70,000-მდე ხმა აიღეს. და ნუ ყველაფერს რასაც ისინი აღერებენ, ჩემთვის არის კატეგორიულად მიუღებელი და საერთოდ ყველა პარტია რომ გამოილიოს გირც მაინც არ შემოუხაზავ, მაგრამ აი ამას ვამბობ, რომ ამ პარტიას აქვს თავისი ღირებულებები და ნუ გამოჩნდა 70,000 ადამიანი, რომლებმაც ხმა მისცეს. დანარჩენი პარტიები ვინარიან, რას არ მოარგენენ, ვერ გავიგე უბრალოდ. თუნდაც ახალი პარტია ამიდან თუ თქვა ღირებულებები, ანუ თქვა ანტიღირებულებები, ეს არის დეზერტირება, გასაბერი ეკლესიები, ჯარში არ წასვლა, ანუ ჯარში ანტიღირებულებები, მოდი ასე შევთანხმოთ, ეს ჩვენთვისა, ჩვენთვის და მათთვის ეს ღირებულებები. ასე შევთანხმოთ. მათი ღირებულებები ეს არა ჩვენი ღირებულება, მაგრამ მათი პოზიციიდან ხო ეს რაღაც არის, რის ირგვლივაც 70,000 ადამიანი გაერთიან. დარჩენ პარტიებს მე ვერ გავუგე, მე წავიკითხე მათი პროგრამა, ვერ ჩავწუდე. სადგანა ცენტრში, მარცხნივ, მარჯვნივ, ეროვნულობა ვერ გავიგე, ვერაფერი გავიგე. არ არის ეს და ვერ გავიგე მათი შემადგენლობიდან გამომდინარე. ახალი პარტიები რომელია? ლელოა, ალეკოელისაშვილია და ასე შემდეგ. ლელოში იმდენი მიდგომის პოლიტიკოსი თუ ახალ გამომწვარი პოლიტიკოსი, ანუ პირები გაერთიანა ისმა ლიდერებმა, ზოგი სოროსიდან არის, ზოგი საიდან არის, ზოგი საიდან არის, თვითონ რაღაც კითხვებს რო უსვამენ, იბნევიან და ასე შემდეგ. არიან იქ ლიდერები, რომლებსაც აბსოლუტურად განსხვავებულად ვისმენ, ვიდრე მათ გვერდით არიან რაღაც გარკვეული პირები წარმოდგენილები. ანუ ვერ გავიგე რა იდეოლოგიის პარტია. ლამაზი სადღეგრძელოები მესმის პროგრამაში, მაგაზე არა საუბარი. თემი ხო რასაც ვამ. ანუ როცა ასეთი გაურკვეველი პარტიები გვაქვს ჩვენ, საერთოდ ისა გასაკვირი, როგორ გააგებინეს მოსახლეობას და როგორ მოხვდნენ პარლამენტში. მაგრამ აი ეს დაპირებები, რაღაც ლოზუნგები, ჭამს ჯერ კიდევ ამას ჩვენი მოსახლეობა. მაგრამ ნუ დავანებოთ ამ შეფასებებს, თავი გავყვები მე შენს კითხვას, რაც არის თავი. ხა ეს დასავლეთი, რომელიც უცებ აღმოჩნდა პუტინის მონა. ხო, მაგას დაუბრუნდეთ. მაგას და უბრალოდ ეს გადახოვები, იმიტომ გავაკეთე, რომ გაიგო რა მოძრაებს ამ ხალხს, ჯერ უნდა გაიგო ვისთან გაქვს აქ. და გასაკვირია უბრალოდ, აი როცა ახალი პარტია შემოდიხარ, ხო? ნუ აი ვიღოთ ალეკოელისაშვილი. ერ 2-3 თვეა რაღაც პარტია ჩამოაყალიბა და 3%-ით გავიდა. მე მესმის ხალხის, რატომ აკეთებენ ასეთ არჩევანს?
მაგრამ არ მესმის ალეკოზის საშუალებას. ან აღიარა თქვა რომ მისთვის 3%-იანი, ესე იგი რეიტინგის აღება და ორი თუ რამდენ ორი მანდატით შედის პარლამენტში არის მიღწევა და მართლა მიღწევა. ხო? და ამ დროს ექცევი სხვა პოლიტიკური ლიდერის გავლენის ქვეშ და მისი წესები თამაშობ. როცა რომ შენ უკვე შეიძლება უნდა რომ არავის გავლენაში მოხვდე, უნდა ითამაშო შენი წესები, მერეა რომ ორი მანდატი გაქვს. დღეს ორი მანდატი გაქვს. თუ შენ სწორად წარმართავ შენს პოლიტიკურ ცხოვრებას, საქმიანობას ამ 4 წლის განმავლობაში 2024-ში გეკნება 17 მანდატი, ან მეტი, ან ნაკლები, მაგრამ 2024-ში შეიძლება სულ სხვა კონფიგურაცია ჩამოყალიბდეს და შენ შეიძლება კოალიციურ მთავრობაში შეხვით. ან ოპოზიციაში იყო ისე, მაგრამ ძალას წარმოადგენ. და როცა შედიხარ აი სხვა სხვისი თამაშის წესებში და სხვის გავლენაში ექცევი, რა პერსპექტივა უნდა გქონდეს? მე ასეთ პოლიტიკურ პარტიებს და ლიდერებს სერიოზულად არ აღვიქვა. თუ გარკვეული პარტიები არ შევლენ პარლამენტში და ხელისუფლებას არ გაუწევენ ოპონირებას, ამათ მოგონიათ რომ უმრავლესობა პარლამენტში არ შევა და საქმიანობას არ დაიწყებს? დაიწყებენ ამ საქმიანობას. ეს აუცილებლად ასე იქნება. და ქვეყნისთვის არის ეს წამგებია. და იგივე თუნდაც ახლა ლელოზე ვილაპარაკე, ნუ მესმის მათი განწყობები პირადად ძინა ივანიშვილთან მიმართებაში. მაგრამ ამ სიტუაციაში ივანიშვილზე კი არ უნდა იფიქრონ, უნდა იფიქრონ ქვეყანაზე, უნდა შევიდნენ პარლამენტში და უნდა იფიქრონ თავისი პარტიის სხვა თუ აპირებენ არჩენას პოლიტიკურ ველზე. და სხვებიც არიან არ ჩამოვთვლი ახლა ყველა 9 პარტიაა, მაგრამ ამ 9 პარტიიდან გავაკლოთ ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო, მესმის მათი პოზიციები, თუმცა ევროპული საქართველოსიც არ მესმის, ანუ ერთი მხრივ იქ თითქოს რაღაც თამაშობენ ამ წინააღმდეგობას და როგორც კი მსგავსი საკითხია, იმწამს ნაციონალური მოძრაობის პოზიციაზე დგებიან. არ მესმის გიორგი ვაშაძის. აიღო, შეიძლება მეცელო და, მაგრამ აიღო ნაკლებ მეტის ქონდა, შეიძლება ერთი აიღო, მაგრამ შევეშვათ ახლა მისი პარტიის შეფასებებს. ანუ აქაც ახალგაზრდა ადამიანი პოლიტიკისთვის იყო გარკვეული მანდატების რაოდენობა, უნდა შევიდეს და უკვე მესმის რომ ქართულ ოცნებას ექნება მყარი საპარლამენტო უმრავლესობა, თუმცა მუდმივი არაფერია. ჩვენ ნახეთ წინა პარლამენტში ქართულ ოცნებას ბევრი წევრი გამოაკლდა და მსგავსი არც ამ ციკლის დროს არის გამორიცხული. ამიტომ ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს. რატომ უნდა ითამაშო შენ დღეს ვიღაცის თამაში და ვიღაცის აი ხელისუფლებისადმი ლტოლვის რაღაც ჯინს აყვე, როცა რომ წინ უნდა გაიხედო ერთი თვით, ერთი წლით, ორი წლით და თუნდაც 4 წლით. მაგრამ წინ მთელი პოლიტიკური ციკლია 4 წლიანი. და უნდა შევიდნენ ამ ორი პარტიის გარდა კიდევ 6 პარტია, რამდენიმე პარტია 3-4 შეუძლია თავისი დღის წესრიგი შექმნა. 4 მანდატი ერთს, 4 მეორეს, 3 მესამეს, 2 მეოთხეს, ასე შემდეგ. ეს უკვე რაღაც არის. ხო, მიგ ფრაქციების ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. და რაც მთავარია, რაც მათ ევალებათ, ეს არის საკანონმდებლო საქმიანობა. ისინი უნდა შევიდნენ, უნდა დაიწყონ თავის იმ დაპირებების შესრულება, რაც მოსახლეობას მისცენ. და უნდა შექმნან უმრავლესობის ალტერნატიული დღის წესრიგი საკანონმდებლო ინიციატივებით. რატომ გონიათ, რომ თუკი ნორმალური საკანონმდებლო ინიციატივა იქნება რომელიმე პარტიის მხრიდან და მას მაგალითად მხარს არ დაუჭერს მართველი პარტია, უმრავლესობა,
ეს უმრავლესობას პლიუსში ჩაეთვლება და ამას ხალხი ვერ შეამჩნევს. აი ეს უნდა დაიწყო. მათ დუზარმაზარი ტრიბუნა ეძლევათ. უფასო ტრიბუნა, თლათ უფასო არ არის ჩვენ პარლამენტზე ვინახავთ და ამაზეც ბევრჯერ მქონდა მე საუბარი, რომ ჩვენ ოპოზიციას ფულს ვუხდით. აი ამ ხალხს ერთი რამ ვერ გაუგია და ბოდიში ჩაკითხვა გინდოდა და აი უცებ დავამთავრე. ამათ ვერ გაუგიათ, რომ ოპოზიცია ხელისუფლებაში, უბრალოდ უმცირესობაში არის. აი ყველა ეს 9 პარტიას უყოლა, ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში. ისინი მოვიდნენ პარლამენტში, საპარლამენტო რესპუბლიკაში. უბრალოდ ვიღაცას აქვს მეტი ხმა და აღალიბებს აღმასრულებელ ხელისუფლებას. დანარჩენები არიან უმცირესობაში, მაგრამ ამ უმცირესობას აქვს საკანონმდებლო ინიციატივების შესაძლებლობა პარლამენტში იმ ინიციატივების, რომ რა ინიციატივებიც მათ უწერიათ მათ პროგრამებში. ამ პროგრამების განხორციელება ქვეყანაში ხდება ინიციატივებით, დაწყებული ბიუჯეტის განხილვიდან, დამთავრებული უამრავი სხვა საკითხით. მათ შეუძლიათ პარლამენტის ტრიბუნიდან, შეუძლიათ უკვე მედიის საშუალებით, იმიტომ რომ ისინი პოლიტიკური მოთამაშეები ხდებიან, აქტიური მოთამაშეები. საპარლამენტო ოპოზიცია უზარმაზარი ტრიბუნა ეძლევა, რომ მოსახლეობას არა მხოლოდ მათ ამომრჩევებს 3% იქნება 2 თუ 4 თუ 7, არამედ მთელ მოსახლეობას შეუძლიათ უკვე ელაპარაკონ საკუთარი პოზიციებიდან და ამას არ იყენებენ და მიდიან ვიღაცის თამაშს თამაშობენ და ამ დროს რა ხო თავი ესე იგი რაც ეხება დასავლეთს უკვე არავინ აღარ ესმის. არც ეუთოდირი, არც ევროსაბჭოს საგამკვირვებლო მისია, არც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს შეფასება, რომელიც რა თქმა უნდა შეთანხმებული იქნებოდა სახელმწიფო დეპარტამენტთან. ჩვენ დღეს ვიხილეთ ლოლოცვები მეზობელი სახელმწიფოებიდან, ვიხილეთ უამრავი განცხადება ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან და ამერიკიდან, ყოფილი ჩინოვნიკები, მოქმედი პოლიტიკოსები, ლიეტოვადან იყო მოლოცვა და შეფასება არჩევნების, დადე პოზიტიური შეფასება. კარპენტერმა გააკეთა განცხადება, მეთიუ ბრაიზამ, რომელიც რასაც ლაპარაკობდა ადრე, მათთვის ყოველთვის მისაღები იყო და ბრაიზაც აღარა მისაღები. ხო? აი ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი ეს ყველაფერი და ეხლა და ის და ესე იგი ნაკლოვანებები ალბათ შენ შეეხები. რაც გაჟღერდა ესე იგი შენ აღნიშნე თავში ეუთოდირის შეფასებებში, აი მაგალითად გამიჯნა ხელისუფლების და პარტიული საქმიანობის, ხო, როცა ჩინოვნიკი მაგალითად ერთვება საარჩევნო კამპანიაში, ეს დაშვებულია კანონით. და ანალოგიურად აი ეს პოსტი, რომელიც შენ გააზიარე დღეს ჩემი და ამოვიღე, მე დღეს არ დავიზარე 70 გვერდიანი ანგარიშია ევროთოდი. ო პლუს ინდიაის შეფასებები საპრეზიდენტო არჩევნებზე 2008 დეტალურად ვუთხრათ ხო რომ ლაპარაკია 2008 წლის არჩევნებზე, მე გავახსენებ ჩვენს მაყურებელს 2008 წლის არჩევნებზე, როდესაც გმა გაერთიანებული ოპოზიცია ოპირისპირდებოდა ნაციონალურ მოძრაობას, მიხეილ სააკაშვილი მოგეხსენებათ 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ გადადგა და ვადამდელი არჩევნები დაინიშნა საპრეზიდენტო, შემდეგ და სხვათა შორის საპრეზიდენტოსაც მინდა შევეხო, ამერიან იმიტომ რომ ლევან გაჩეჩილაძემ თქვა ფაქტობრივად მოიგო განსაკუთრებით თბილისში, მაგრამ იქ მართლაც იყო გაყალბები და ეგ ძალიან დიდი ყველაზე მასშტაბური აქცია ჩატარდა დედაქალაქში, მაგრამ მე არა ვარ დიდად ვთქვათ პოლიტიკური ლევან გაჩეჩილაძის პოლიტიკური მოღვაწეობის დიდად დადებითად შემფასებელი, თუმცა მაშინ მე მას მივეცი ხმა. მაგრამ მან აი ეს საპროტესტო აქცია დაშალა, უთხრა რომ უნდა წავიდეთ სახლში, იმიტომ რომ ვთქვათ ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა აღიარეს ამ არჩევნების შედეგები და ვთქვათ ლევან გაჩეჩილაძე დამარ ცხებულად ცნეს. ანუ ის მაშინ დაემორჩილა ქართული ოპოზიციის
ცენტრი დასავლეთის, თუმცაღა უსამართლო, მე ვფიქრობ და აი დარღვევები რაცაც ისინი აღნიშნავენ მართაც ამას მოწმობს და დღეს ჩვენ სულაც საპირისპიროს სურათს ვიღებთ უკვე ნაციონალების მხრიდან და რომ მაყურებელს ახლა შევახსენო რომ 2008 წელზე არის ლაპარაკი, როდესაც ნაციონალები და მიხეილ სააკაშვილი საპრეზიდენტო პოსტზე მოვიდა და შემდეგ უკვე საპრეზიდენტოს დროს ნაციონალებმა უმრავლესობა აიღეს ან საკონსტიტუციო პარლამენტში. უკაცრავად ამაზეა ხო ლაპარაკის რომ ვთქვა. ორ ჩემდეა საუბარი რა. ხო, რაც მე ამოვწია დღეს, ეს არის საპრეზიდენტო 5 იანვრის და თუ სწორად ამამახსოვრდა 21 მაისის საპარლამენტო არჩევნები. და ერთ შემთხვევაში NDI-ს შეფასებებია. ხო, მეორე შემთხვევაში EU-თო ODIR-ის და აი ეს ნაკლოვანებები აქვს, რაც ახლა წეღან მე ვთქვი და პლუს არის განუსაზღვრელი ესე იგი მოცულობა დაფინანსების, ხო, კანონით არ არის შეზღუდული, შეიძლება 1 ტრილიონი დოლარი დააფინანსო თუ ისო. ხო, ანუ შეზღუდვა არ არის, ანუ რაღაც უნდა დაწეს და შეზღუდვები, რათა ყველა აღმოჩნდეს თანაბარ პირობებში, თუმცა აქ ხლა არ ვიცი რა ლოგიკით უნდა წავიდნენ და რომელი მაგალითით უნდა იხემძღვანელონ. ჩვენ ვხედავთ მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოველი საპრეზიდენტო არჩევნები ჯდება წინა არჩევნებზე გაცილებით ძვირი. ამიტომ ჩვენ ახლა მაგალითი ახლა არ შემისწავლია რა თქმა უნდა ეს საკითხი, ახლა ძირითადად წამყვანი ქვეყნების მაგალითებზე მსჯელობთ ჩვენ, ხო? და თუ არსებობს სამეთ ჩვენსავით პატარა ქვეყანაში კარგი გამოცდილება, რა თქმა უნდა შეიძლება ამ საკითხის დაყენება და ეს ჩააყენებს პოლიტიკურ პარტიებს გაცილებით თანაბარ პირობებში, თუმცა სრულად თანაბარ პირობებში ჩააყენება მაინც შეუძლებელია, რადგან დაფინანსება ახლა არის პირდაპირ დაფინანსება, როცა მაგალითად რეკლამებზე და რაღაც აქციებზე ხარჯავ, მაგრამ როცა პოლიტიკურ პარტიებს საკუთარი ტელევიზიები გააჩნია, ხო, აქ ახლა რომელ 2 მილიონზია საუბარი, როცა მაგალითად ფორმულა გაქვს, მთავარი არხი გაქვს და ათეულობით მილიონი იხარჯება ამ ტელევიზიების შენახვაზე, ანუ 100% კი არა, მიახლოებულადაც კი თანაბარ პირობებში პარტიებს ვერ ჩააყენებ. ანუ აი ასეთი ტიპის ნაკლოვანებებია. პლუს იყო იქ რაღაც ხარვეზებზე საუბარი და არა რაღაც სერიოზულ დარღვევებზე და პირდაპირ წერია, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა ლეგიტიმაციის დაყენება, ესე იგი, არასწორია აი ამ არჩევნებში და მოწოდება შედით პარლამენტში დაიწყეთ მუშაობა. მე ვერ ვიხსენებ აი წინა არჩევნების დროს ასეთ სწრაფ შეფასებებს და მოწოდებებს ადამიანებო მისიებიდან და ამერიკის შეერთებული შტატების ასეთ შეფასებასაც, საერთოდ ასეთ შეფასებასაც ვერ ვიხსენებ წინა არჩევნების დროს, ან ფაქტიურად დასრულდა თუ არა შედეგები, გამოცხადდა თუ არა, რამდენიმე საათში მოყვა ეს შეფასებები. აქ ძიძი ალბათობით იმოქმედა თავად ოპოზიციის მიერ წინასწარ დაანონსებულმა მიუღებლობამ შედეგების. ანუ იყო ისეთი ანონსი, რომ ჩვენ თუ არ მოვიგებთ ამ არჩევნებს ჩვენ არ ვცნობთ. და ნუ ეს ახლა აბსურდია და დღეს მისცეს ამას შეფასებები, რომ ეს არის აი პირდაპირ ბოლშევიზმი, როცა უმცირესობა ცდილობს თავზე მოახვიოს თავის წესები და გახდეს უმრავლესობა. და ახლა ნუ მესმის გაუშვათ რომელიმე პარტიას, რომ მიიღო ქართულ ესე იგი ოცნებასთან მიახლოებული რაღაც შედეგი, ხო, მაგრამ როცა მეორე ადგილზე გასული თითქმის ორჯერ ჩამორჩება და პარტიების უმეტესობა 10-ჯერ და 15, ნუ გაუგებარია. ანუ აქ სურთ, რომ აი ეს 8 პარტია აღმოჩნდეს ჯამში უმრავლესობაში და ნუ არ გამოდის ასევე. და თან გაითვალისწინონ უნდა ის საკანონმდებლო ცვლილებები საპარლამენტო მოდელს გულისხმობ, რაც მიიღეს. დღეს ეს 120-ზე იძლევა იმის საშუალებას, ვიცით ეს 40%-იანი ჩამკეტი რაც არის, რომ თუ 40%-ზე მეც აგროვებ და გაქვს მანდატების სათანადო რაოდენობა, აღალიბებ თავრობას და სხვათა შორის აი მაჟორიტარებზე მინდა აღნიშნო. ახლა ხშირად სოციალურ ქსელში წერენ, რომ აი ქართულმა ოცნებამ წააგო 14 თუ 16
ოლქი არ წაუგია ფაქტიურად გდანის გარდა ყველა ოლქი მოიგო უბრალოდ ვერ გადაილახა 50%-იანი ბარიერი რომელიც ასევე ქართულმა ოცნებამ შემოიღო ხო და მე მაი მაგ 50%-იანი ბარიერის წინააღმდეგ იყო ადრე არ იყო თუ არ ვთქვი 25 თუ 30% იყო აბა ზუსტად არ მახსოვს მაგრამ მგონი ეს წინააღმდეგზე წინააღმდეგისთვის მიიღეს ხო და ნუ ეს იწვევს ყოველთვის გამოიწვევს დიდი რაოდენობით მეორე ტურებს რაც არ მიმაჩნია უბრალოდ სწორად ეგლა ნორმალური შედეგებია დაუშვათ ოლქებში არის 57% 25% პირველი მეორე ადგილი გამო პროფესორად რაღაც ბარიერი დაწევა შეიძლება 30%-ამდე აქ თავარი არის მოსახლეობის აქტივობაზეც დაწესდეს ბარიერი რომ 25 თუ 30% უნდა იყოს აუცილებელი საერთოდ თუ იქნება არჩევნებში მონაწილეობა აუცილებელი მით უკეთესი და დაიწიოს ბარიერი და ვინც გავა პირველ ადგილზე გავა რომ არ იყოს ეს ჭიდაობა და აი ეს მოლოდინი ახლა რომ აი არ გავალ მეორე ტურზე და ასე შემდეგ. აი ეს ბარიერი იწვევს ერთი მხრივ ეს კარგია რა თქმა უნდა რაც მიიღეს და მაშინაც ვეთანხმებოდი და იდეაში მომწონს მაგრამ იძლევა ამ სპეკულაციების საშუალებას რომ აი მაგრამ გამოთქვამენ ახლა შეკრეს პირი და ამბობენ არ გავალ მეორე ტურზე და თითქოს ამით რაღაც პრობლემას ქმნიან და არ შეიძლება პრობლემა იმიტომ რომ აღმოჩნდება ქართული ოცნების 14 კანდიდატი უკონკურენტოდ დაინიშნება მეორე ტური და ავტომატურად გახდებიან ну ავტომატურად ვერა იქნება გამოცხადდეს უნდა ამომრჩეველი და მონაწილეობა უბრალოდ ერთი კანდა ну რატომ ქნიან ამას კიდევ ვერ ხდება ну ახაც ხედავენ უბრალოდ რომ 77 მანდატი აქვს ქართულ ოცნებას დარჩენილი 14-დან კიდევ რომ უხეშად ნახევარიც რომ მოიგონ საკმაოდ მყარ უმრავლესობას იღებ. ერთ რამეს არ მიაქცენ ყურადღება ახლა ეს ამათ ცენტრი მიჩვეულები არიან ახლა ერთმანეთის მიმართ შეურაცხყოფებს და ირაკლი კობახიძეს ესე მოიხსენიებენ ხოლმე მაგრამ აი კონსტიტუციის წერისას საკმაოდ ჭკვიანური ცვლილება შეაპარა სანამ ისინი 120-ზე თუ 150-150-ზე მსჯელობდნენ და რომ დაითანხმნენ 120-ზე დანარჩენს ალბათ ან ვერ ჩათვლდნენ, ვერ მიაქციან ყურადღება. ადრე თუ 2-3 იყო საჭირო დეპუტატების რომ პარლამენტის უფლება მეს მოსილება ეცნოთ, ახალი კონსტიტუციით საკმარისია მარტივი უმრავლესობა, ანუ 76 მანდატ შეუძლია ცნოს დანარჩენი ყველა 150-ი ან ნუ 2-3 უნდა ცნოს. ანუ აქ პრობლემა ქართულ ოცნებას არ ექნება იმისათვის, რომ განაახლონ მუშაობა, უბრალოდ ცუდია ოპოზიციის გარეშე მუშაობა, ცუდი კი საშინელება არის და აი როგორც მართვადი ოპოზიცია, ცუდი ჩვენს პარლამენტები ხო, მართვადი ოპოზიცია, ხელოვნურად შექმნილი პოლიტიკური პარტიები და ასევე ცუდია, ну იმაზე ვარესია თუმცა მე სხვაობას ვერ ხედავ, ეხლა ოპოზიციაა, როცა და მართვადია პარლამენტში. შენი, ხო, შენი მითითები დაჭერს მწვანე თუ წითელ ღილაკს ხეს, ერთი და იგივეა, კიდაც ოპოზიციის გარეშე ყოფილხარ. პრინციპში სხვაობას ვერ ხედავ, ვერანაირს. ერთის და მეორეც არის საშინელი. და ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ რეალური დამოუკიდებელი ოპოზიციური პარტიები იყვნენ წარმოდგენილნი. და მათ გარკვეული დღის წესრიგი, ალტერნატიული დღის წესრიგი შექმნან პარლამენტში. რატომ არ მიდიან ამაზე გირჩი, ლელო, ელისაშვილი და სხვები და თუნდაც პატრიოტ ალიანსი, მე ვერ ვიგებ. ну амиран მე მაინც მგონია რომ არ ვიცი ხა მე 23 წელია ჟურნალისტი ვარ ეს პოლიტიკური სპექტრი ისინი არ იყონ მაშინ პოლიტიკოსები იმთავითვე მაგრამ ზოგი აი მაშინ მოდის და ამდენად მე არ მჯერა მათი
ასეთი პრინციპული გადაწყვეტილებების, არამედ ისინი მიზანშეწონილობის პრინციპიდან გამომდინარე მოქმედებენ და იმ მომენტში რაც იქნება ხელსაყრელი, მოიგონებენ რაიმე მოტივს და ამ მოტივით, ვთქვათ, მე ვფიქრობ მაინც, რომ მათი ნაწილი შევა პარლამენტში და ეს ასე არ დასრულდება, ისინი მოდ სინჯავენ ყველა გზას და საშუალებას. მე აი ამ მინდოდა მეთქვა ამერიკის საელჩოს განცხადებაზე, აი აღნიშნეს შენ რომ ძალიან ოპერატიულად, ძალიან სწრაფად თავისი აზრი გამოთქვა არჩევნების დასრულების შემდეგ ამერიკის საელჩომ და მე მანამდე მინდა გავიხსენო, რომ სადღაც 5 საათისთვის ალბათ დაახლოებით ზალ უდუმაშვილმა თქვა, რომ მათ უკვე გაიმარჯვეს და 7 საათზე ისინი აპირებდნენ ამის აღნიშნას პარლამენტის წინ და მე ზოგადად დროებს მივაქცია ყურადღება 7 წუთებიდან და 7 ნახევრამდე კელი დეგნანმა საქართველოს ჩმა გააკეთა განცხადება, რომ თან რაღაცნაირი არა, მაშინვე კი არა, როცა ზალუდუმაშვილმა თქვა, არამედ აი მაქციამდე 9:30 საათით 40 წუთით ადრე, რომ ყველანი მხოლოდ უნდა და ჯერ უნდა დაელოდონ ოფიციალურ შედეგებს და ამის შემდეგ უნდა დაასკვნათ, გაიმარჯვეთ თუ არა. ჩემთვის ეს მაშინვე იყო სიგნალი, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს უკვე აქვს თავისი დამოკიდებულება ამ არჩევნებისადმი და მე მგონია ამიდან ამაზეც მინდა თუ ორიოდე სიტყვა მითხრა და შეაფასო შენ, რომ მე მაინც მგონია, რომ ეს უსტატას უკავშირდება იმ რთულ გეოპოლიტიკურ ფონს, რომელშიც ახლა არის საქართველო, რაც ხდება ჩვენს რეგიონში, ჩემ აზრს ვიტყვი და შემდეგ უკვე მოგისმენ აღარ ჩაგერევი. მგონია, რომ ამ სიტუაციაში ამერიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორისთვის საქართველოში შიდა პოლიტიკური სტაბილურობა, იმიტომ რომ ძალიან არასტაბილური ვითარება არის გარშემო და ჩვენ ვხედავთ, რომ ფაქტობრივად დასავლეთის ინტერესი არ არის წარმოდგენილი სამხრეთ კავკასიაში, არამედ მთლიანად კავკასიაში და აქ მიდის დაპირისპირება თურქეთ-რუსეთის, ჩვენი მეზობლების აზერბაიჯანისა და სომხეთის ხელით, რაც ჩემთვის ძალიან სამწუხაროა, რომ მე პოლიტიკოსი არ ვარ და ამიტომ თავისუფლებას ვაძლევ უფრო ხისტად თამამად ვილაპარაკო ამ საკითხზე და ამ ფონზე ერთი ეს ზრდის ჩვენს მნიშვნელობას ჩვენი პარტნიორისთვის და ამავე დროს ზრდის ჩვენს ქვეყანაში სტაბილურობის მნიშვნელობას. ამიტომაც მე ამითაც ვხსნი ხო მოტივი, ჩვენი თვალები ხო არ მოეწონა რა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩსთან სახელმწიფო დეპარტამენტს ამერიკისას, ან რავალი აქვს ჩვენი, რომ თუ რაღაც არ მოეწონა თქვას, რომ არ მომეწონა, მაგრამ უხეში, რადგან არ იყო დარღვევი, მას რჩევნია შეინარჩუნოს ეს და მე მეორესაც ვფიქრობ, შეიძლება ამ ეტაპზე მისთვის არც იყოს კიდე ცხელსაყრელი ნაციონალური მოძრაობის მართლობის წილის მქონე პარტიის საქართველოს, ანუ თქვა, ძალაუფლების გადაცემა მისთვის, ეს კიდევ სხვა საკითხია, მაგრამ ეს მოცემულობა რაც არის, თქვა, აი ქართულიოს და ფაქტია, რომ ამ ეტაპზე არის მისაღები, ეს შეიძლება არ არის ჩვენი სახელმწიფო ის კარგი რა სხვებისთვის რა არის მისაღები და რა არა, ამაზე ვარ დამოკიდებული ჩვენი სტაბილურობა, მაგრამ ამ ეტაპზე არის მისაღები. ამას ვერ ხვდებიან იგივე ნაციონალური მოძრაობები, ეს ხარენ პატარა გოგობიჭები, მათ ხო აქვთ ხელისუფლებაში ყოფნის გამოცდილება, მათ აქვთ ამერიკასთან ურთიერთობის გამოცდილება, ამას რატო აკეთებენ? ვთქვა, ჩამოწერა ისინი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა როგორც თავიანთი დასაყრდენი ჩვენს ქვეყანაში და რეგიონში, თუ რატომ წავიდნენ ასე აშკარად პირისპირ? იმიტომ რომ მეთიუ ბრაიზაც აღნიშნე, მეთიუ ბრაიზას ტონიც იგივეა რაც კელი დეგნანის, ანუ ელჩის, რომელიც მეთიუ ბრაიზა ყოველთვის იყო ნაციონალური მოძრაობის დამცველი. რატომ მიდიან ასეთ ვაბანკზე თავიანთ გარე დასაყრდენ ძალასთან ამერიკის შეერთებულ შტატებსთან? ჩემთვის აი ეს მომს ყველაზე დიდ კითხვის ნიშანს, სიმართლე გითხრა. Ну, мне мат კითხები არ მაქვს, ნინო, აბსოლუტურად. А, მქონდა რამდენიმე ინტერვიუში იგივე თუნდაც Interpress News-თან და სოციალური ქსელითაც ამ ერთი წლის განმავლობაში მივანიშნებდი ოპოზიციურ პარტიებს იმის გამო კი არა, რომ უშუალოდ ქართული ოცნებისთვის გამეკეთებინა ცუდი, უბრალოდ ვთვლი, რომ პოლიტიკური ველი უნდა იყოს მოწესრიგებული ჩვენთან და ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებს არ უნდა შეექმნას ისეთი სურათი, რომ მათთვის რომელიმე პარტია იყოს კონკრეტულ შემთხვევაში უკეთესი პარტნიორი. ხები? ხო. და აი ამაზე მქონდა მინიშნება, რომ და პირდაპირ ეს ფრაზა მიწერია, რომ ოპოზიცია ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ქართული ოცნება იყოს უკეთესი პარტნიორი. თუ გავყვებით ჩვენ მათ ქმედებებს, თუნდაც ბოლო
ორი წლის განმავლობაში და განსაკუთრებით შარშან და წელს. მე ორი წელი მე უფრო აი 2018-დან მიგულისმე, მაგრამ აი შარშან ზაფხულიდან და წელს რა პროცესებიც ვითარდება ჩვენთან და როგორც ისინი იქცევიან, მათ დაინახეს, რომ გაცილებით სტაბილური პარტნიორი და სტაბილური ხელისუფლება არის ქართული ოცნების სახე. და ეს სულაც არ არის კარგი ზოგადად ქვეყნისთვის, ანუ ჩვენ უნდა შეგვეძლოს, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, ჩვენ საერთაშორისო არენაზე ვქონდეს სტაბილური ურთიერთობები და მათ შორის შიგნითაც ამას უნდა ხედავდნენ ჩვენი პარტნიორები. რაც შეეხება ვითარებას რეგიონში, ნუ მესმის მე შენი შეფასებები გარე აქტორებთან დაკავშირებით რუსეთ-თურქეთის, ნუ ერთ ჩავასწორებ, რომ კონკრეტულად სომხეთს და აზერბაიჯანს ერთმანეთთან მათი პოზიციებიდან აქვთ სერიოზული საომარი თემა, სერიოზული პრობლემა. ხო, ერთი მხრივ არის ტერიტორიული მთლიანობა, მეორე მხრივ არის ის, რაც არის სომხეთის პოზიციებიდან და რა თქმა უნდა ეს კონფლიქტი იმის გამო, რომ იყო გაყინული და კონსერვებული, ოღონდ ცუდად გაყინული და ცუდად დაკონსერვებული, პერიოდულად თავს იჩენდა ხოლმე. ეს იყო 2016-ში, მანამდე, ანუ შეტაკებები ფაქტურად სროლები ლამის ყოველდღიურად იყო იქ ურთიერთჩეხების ზოლზე, მაგრამ გარკვეული პერიოდულობით უფრო აქტიურდებოდა ეს დაძაბულობა. ნუ ერთ-ერთი ვიხილეთ 2016 წელს, რომელიც 4-დღიანი ომით შევიდა ისტორიაში და რაც დაიწყო წელს, ეს უკვე იგრძნობოდა, რომ გადაიზრდებოდა მსგავს მასშტაბურ საომარ მოქმედებებში და ჯერჯერობით არ ჩანს იქ დასრულების, ანუ მალე შეწყვეტის პერსპექტივა არ ჩანს. და შეფასებებისგან უბრალოდ აი ამ კონფლიქტის მე მაქვს რა თქმა უნდა ჩემი მოსაზრებები და ჩვენ ვიპირათ საუბარში, როცა შევხვდები ჩემი და არა გასაჯაროებისთვის იკვეთება რაღაც გარკვეული სცენარები, რომელი სცენარიც შესაძლოა საერთოდ სამთავე სახელმწიფოსთვის, გულისმობ კავკასიის სახელმწიფოებს, სამთავე სახელმწიფოსთვის არ იყოს მისაღები. ამას აი ძალიან რბილად ვაყალიბებ და იმის მიუხედავად, რომ დასაწყისში მე გაცილებით მეტი შიშები მქონდა და ახლა ნაკლები ფეთქება საშიშროებასთან დაკავშირებით, ეს მაინც ნარჩუნდება, მაგრამ აი სცენარები, რომელიც შეიძლება გამოიკვეთოს აქ, აი გარე აქტორების ჩართულები ზუსტად იმ ქვეყნების და არა მხოლოდ იმ ქვეყნების, იქ ირანიც არის გვერდით და ჩვენ ეს მოდელი ვიხილებთ უკვე უახლოესი წლების განმავლობაში, არ დავასახელებ რეგიონს და არ დავასახელებ რა შეიძლება განვითარდეს, ეს ნარჩუნდება. არა იმ მასშტაბებით, როგორადაც სხვა რეგიონში, მეზობელ რეგიონში ხდება, მაგრამ საშიშროება რა თქმა უნდა არის. და შენ აბსოლუტურად სწორად შეაფასე ის, რომ ჩვენ სწორგზას გზაზე ვდგავართ. ერთი მხრივ, როცა ორთავე სახელმწიფოსთან კაფიოთ ვინარჩუნებ მეგობრულ და ნეიტრალურ ურთიერთობებს და აქაც კი შეეცადნენ მხოლოდ არჩევნებზე გათვლილი, შიდა არჩევნებზე, მაგრამ ქვეყნის შიდა სტაბილურობისთვის და რეგიონის სტაბილურობისთვის საკმაოდ გაუაზრებელი პოზიცია დაიკავებს, როცა გამოაცხადეს, რომ ჩვენ ერთ-ერთ სახელმწიფოს ვუჭერთ მხარს, ამას იმ სახელმწიფოშიც კი ვერ აღიქვამენ სერიოზულად. გამიგეთ? და მეორე მხრივ იყო ქმედებები, ჩვენ ნახეთ, როცა ცდილობდა კონკრეტულად მათი არხის მეშვეობით ოპოზიცია საქართველო გამოეცხადებინა მხარე სომხეთის სასარგებლოდ, ტრანზიტებზე საუბარი, მე პოსტები დაიწერა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ ქმედებებს უყურებთ, ამას მხოლოდ ჩვენ არ ვაფასებთ, ამას აფასებენ გარედანაც. და ნებისმიერი გარე შეფასებლისთვის გაუგებარია მსგავსი რამ, როცა შენი პოლიტიკოსები, შენი მედია, ხო, შენი
პოლიტიკური პარტიები ცდილობენ საკუთარი სახელმწიფოს ომში ჩატრევას და მხარეთ გამოცხადებს. ეს არის გაუგებარი. მე კონტაქტები მაქვს ორთავე სახელმწიფოსთან ვიცნობ ადამიანებს და ისინი არითხოვენ ჩვენგან რაღაც პოზიციონირებას. პირიქით, მაგ ძალიან კარგად ესმით საქართველოს როლი კავკასიაში ტრადიციულად საუკუნეების განმავლობაში. ხო, მაგრამ ეს როლი შენ რომ გაიგო, შენ საერთოდ საქართველო უნდა გაიგო და უნდა გაითავისო. შენთვის საქართველო არ უნდა იყოს ქვების გროვა. აი ეს არის. და როცა შენ ამას ვერ ხვდები, ხო, შენს მიწა-წყალზე რა თქმა უნდა რეგიონსაც ვერ ხვდები და ვერ იგებ, რამდენადაც ახლა თავი არ უნდა მოგქონდეთ. მე მესმის, ყველა ნაკითხია, ყველა გამოსთილია გეოპოლიტიკაში კარგად ერკვევიან და ასე შემდეგ ნებისმიერ მაგ ძალიან ბევრ საკითხში აქეთ ჩამწრიან, რაც შეეხება საერთაშორისო ურთიერთობებს, მათ შორის ევროპასთან და ასე შემდეგ. სრულიად აი გულწრფელად ვამბობ, მაგრამ მათი ქმედებები არის გაუაზრებელი ჩვენთვისაც და ჩვენი პარტნიორებისთვისაც. და ზუსტად აი ამ კონტექსტში, თუნდაც გეოპოლიტიკურ კონტექსტში, რეგიონულ კონტექსტში და ქვეყნის შიდა სტაბილურობიდან გამომდინარე, მათ დაინახეს შეერთი წინასწარ აფასებდნენ, რომ ისინი უმცირესობაში იქნებოდნენ და მათთვის ნებისმიერი შედეგი იქნებოდა მიუღებელი გარდაგამარჯვებისა. Ну, ეს ერთი მხრივ სწორია, პარტია უნდა იბრძოდეს გამარჯვებისთვის, მაგრამ თუ დამარცხდები და გარე უმაღლესი, რა ვიცი მე, კატეგორიის სადამკვირვებლო ორგანო გეუბნება, რომ შენ დამარცხდიო, შენ ეს დამარცხება უნდა მიიღო და მეორე მხარეს უნდა მიულოცო. ესა სტანდარტი. და ესა ღირებულება დაუბრუნდები ჩვენ დასაცავს, რაც არის ევროპული ღირებულება და სხვა ღირებულებები არის სადღაც ჯუნგლებში, მე არ მინდა აფრიკელებს მივაყენო შეურაცხყოფა მთლიანად მთელ კონტინენტს და ნაციებს, აფრიკაზე მცხოვრებ ხალხს, მაგრამ ვიცი ჩვენი სახელმწიფოები, სადაც ათეული წლებია ომები მიმდინარეობს და არჩევნები არ ტარდება და ასე შემდეგ. ჩვენ ვიხილეთ შარშანცენი იყო თუ მანამდე 3 წლით ადრე ერთ-ერთი სახელმწიფოს პრეზიდენტმა გამოაცხადა, რom არჩევნები ძვირიჯდება და არჩევა ატარებს. არჩევა ატარებს ხო? მაშინ კი მხრივ ჩატარდა არჩევნები, რა პრეტენზიებიც არ უნდა არსებობდეს, გვეუბნება ევროპის უმაღლესი სადამკვირვებლო მისია. გვეუბნება, რომ არჩევნები ჩატარდა სამართლიანად, კონკურენტუნარიანად და ასე შემდეგ, თავისუფალ გარემოში. ხელმძღვანელი პირი ამბობს, რომ მე მინახავს არათავისუფალი არჩევნები. დიდი გამოცდილება მაქვს. ეს არჩევნები იყო თავისუფალი. მიუხედავად ყველაფრისა, მე არ მომწონს არაფერი, რაც ცელდება იქ, ახლა აფრიალებენ ფურცლებს რაღაც თანხის გადახდებთან დაკავშირებით, მანამდე იყო კარტოფილი და ასე შემდეგ, აჭიროებული ქვეყანა. უბრალოდ მაგან არის მიუღებელი, ხომ? ისინი ამას აკეთებდნენ მუდმივად ხელისუფლებაში ყოფნის დროს და აკეთებდნენ ოპოზიციაში ყოფნის დროსაც. ვერ ხედავ. არიგებენ? გინდა 2016-ში და გინდა მანამდე? ეს უბედურება და ნუ იქნება, სანამ ჩვენ ვერ მივახცევთ საშუალო ევროპულ დონეს ეკონომიკის მხრივ. ხო, ადამიანს უჭირს, სულ არ აინტერესებს იმას 50 ლარს იუტან. ის ხმას მოგცემს თუ არა, ცალკე თემა არის და არავინ იცის. მასე რომ მეყიდათ ყველა, მაშინ 58%-ს კი არ აიღებ და ოცნება აიღებ და 68%-ს, მაგრამ ისინიც კარგად აკეთებენ იგივეს და კამერებით უბრალოდ თუ არ უვარდება არავინ და არიღებენ ამ ყველაფერს, ესეც კიდე ცალკე თემა არის და მაგას არ დავარქმევდი მე ოცნების სისუსტეს. ყველა მიხედოს თავის საკრებს და თავის მომხრეებს და ეს ფრიალია მობილური ნომრების და პირადი ნომრების გასაჯაროვება ამ ხალხის. ჯერ ცალკე საკითხავია ეს მართლა რეალური სიებია თუ არა, ხო? ხო, გადასამოწმებელია და მეორე მხარეა კიდე ამ პირადი ინფორმაციების გასაჯაროვება. ეს კიდე ცალკე ამორალური საქციელია და ძალიან ცუდია, რომ თავის დროზე ოცნებამ არ ვიცი, როდესაც ხელისუფლებაში მოვიდა 2012 წელს,
და ეს კოორდინატორები, აბსოლუტური მოძალადეები, ეს ქალები, ხო რა, ქალბატონს ჩვენთან სულ ყოველას და ქალბატონს თავისი დარტყვით თუ არ და ქალი არ არის სალანძღავი სიტყვა, სქესის აღნიშნული, ამიტომ მე ვიხმარ ქალს, იმიტომ რომ მე ქალბატონს ვერ დამარკვევ იმ ადამიანებს, რომლებიც მე მინახავს 2012 წლამდე იგი 2012 წლის არჩევნების დროს, აი აბსოლუტური მოძალადეები, სახლში რომ გივარდებოდა, გინათ რომ უნდა მითხა, ვის აძლევ ხმასო. და ეს სიები რომ იყო, ვინ რამდენი მოვიდა, რამდენი ფული მისცეს და ეს ვითომც არაფერი, ეს ამბავი ჩაიფარცხა. ამდენად ოცნება იმკის იმას, რაც დათესა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს ჩემი როგორც ამ ქვეყნის მოქალაქის, ამ ქვეყნის შვილის ბედი. მე არ მინდა ამ კინკლაობას და ამ ძიძგილაობას ვუყურო. მე მესმის რომ ის თქვა თუ კეთილშობილია იმეთვის მეთოდები არ შეუძლია. ეს არა კეთილშობილია და ჩვენ ვიცით რომ ყველანაირად შეიძლება პოლიტიკურად, პოლიტიკურ ყველანაირ ხერხსი იყენებს ნაციონალური მოძრაობა და ეს პოლიტიკურმა პარტიამ ალბათ ეს უნდა გააკეთოს ან არ უნდა გააკეთოს, არ ვიცი. ჩვენთან ეს თამაშის წესი არ არის დადგენილი და ჩვენ ღირებულებები საერთოდ არ გაგვაჩნია. გაზებებ რას ეფუძნება ჩვენი ურთიერთობა ყოველდღიურიც, პოლიტიკური, საზოგადოებრივი, თუნდაც მედიის მეშვეობით. ჩემს არის აბსოლუტურად გაუგებარი და ამ ფონზე გამოდის რომ მიდის ჩაქრობა, აი რაღაცა თავის ხრიკს ან ილეთს ჩაატარებს ნაციონალური მოძრაობა, ვთქვათ ოცნება შემდეგ ამის განეიტრალებაში, მიდის სახელმწიფო არ ვითარდება. და ამას რომ რატომ არ დასაჯა თავის დროზე რა სიები ძალადობა რა არც არ არიან ადამიანები, რომელიც იყვნენ ძალადობის მსხვერპლები, რომელსაც არ დაუბრუნეს, შემდეგ არ აუნაზღაურეს, ბოდიში არ მოუხადა, ხო არავინ. და პირიქით ის მოძალადეები ისე მუშაობენ, მე კობა დავითაშვილმა მითხრა პირადად, რომ ის ადამიანები, ვინც მე გამიტაცა და მცემა, ისე მუშაობს იმ ძალომას სტრუქტურაში, რომელშიც მუშაობდა. აი ეს რატომ არ ვიცი, რატომ არ გააკეთა ეს ოცნებამ და ეხა მას დაუბრუნდა. მე ის კი არ მაწუხებს რომ ოცნებას დაუბრუნდა. მე როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეზე მაწუხებს რომ მე უნდა უყურო ამას და ჩემი ქვეყანა არ ვითარდება, იმიტომ რომ მე ვერ ვახერხებს უფასოდ ვაკრიტიკო ოცნება, იმიტომ რომ ამას მაშინვე გამოიყენებს თქვა ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ამ სიტუაციაში ის რომ დაბრუნდეს, მე ვიცი გამოცდილი მაქვს ისი მართველობის სტილი და მე იმეშება ხელი მუშაობაში. მე შეიძლება ხელი მუშაობაში და ეს არ მომწონს, მაგრამ მე ძალიან თავისუფლად გამოვთქვა და არ მომზომო სიტყვები, ვიღაცამ კუდი არ მოაბაზა და პირიქით ჩემს საწინააღმდეგოდ არ გამოიყენო. ჩვენ ხო ადამიანები ვართ, ამ ნაბიჯს ვდგამ, მე ვიცი ეს ნაბიჯი საით მიმიყვანს და ამიტომ პირველი ნაბიჯისავე ვიცი, მეხუთე ნაბიჯისადმი ყოველ შემთხვევაში თუ მე ასე არა, იმიტომ რომ გონიერი ადამიანები ასე იქცევია. აი ეს პრობლემა არის, მე მგონი ამას დაგვებრუნა ისევ და ეხლა ორკუზიანი ერთკუზიანს კუს უწუნებს, ასე გამოდის. რა გითხრა, არა, ნორმალურია ჩვენ დიალოგზე შევთანხმდეთ და უბრალოდ მე მეწელება ხანდახან სიტყვა. კოორდინატორებს რაც შეეხება, რამდენადაც ვიცი, ეს პირიქით დაკანონდა, მოწესრიგდა და საერთოდ აღარ უნდა იწვევდეს კითხვებს, იმიტომ რომ ყავს მათაც, ყავს ყველა პარტიას, ვისაც არჩნია სათანადო რესურსები, დაფინანსება და ჩვეულებრივი ამბავია. სხვაგვარად პარტიამ ახლა როგორ უნდა იმუშაოს, მხოლოდ ტელევიზიით დავუშვათ 100 დეპუტატი ყავს ან 50 ან 3 დეპუტატი პარლამენტში, პარტიის რაღაც ორგანიზაციული ბირთვი, წევრები და ასე შემდეგ. ეხლა ნუ მესმის რომ რაიონებში ქსელია პარტიული და სხვა, მაგრამ მთლიანად მთელი ქვეყნის მასშტაბით 3.5 მილიონ ამომრჩეველთან რომ იმუშაო, რა თქმა უნდა გარკვეული ქსელი არის საჭირო, ხო? მაგრამ ხო, так танხების გადახდა იმდენად ეს პრობლემა კი არ არის, რამდენადაც თავად ამ танხების კონტროლი, წარმომავლობა, რამდენად თეთრია თუ შავია, რამდენად ოფიციალურად და კანონიერად ეს ხდება, ანუ ასეთი საკითხებია. რა თქმა უნდა танხის გადახდა ხმის მოსაპოვებლად არ არის სწორი და ეს არ უნდა ხდებოდეს. Ну მივალ ალბათ ოდესმე მე თუ მინდა ხმის გაჩვენა მივალთ ალბათ მაგამდე ეს მე ისე რასაკეთებია უკაცრავად, ხო, მაგრამ აი ეს არის პრობლემა, როცა თავად ოპოზიცია ძიხთის და ედავება ხელისუფლებას, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის ეს ფაქტები და რომ მივიდეთ აქამდე, ყველა ერთად უნდა მივიდეთ, ასე არ გამოვა რომ დაუშვათ
ოპოზიციამ გადაიხადოს და ხელისუფლებამ არ გადაიხადოს. არ ხდება ასე. და სალამე ჟინი იქნება ასეთი ხელისუფლების ძალაუფლების მოპოვების და ასე შემდეგ. ნუ და კიდე ბევრი პრობლემაა. Ну, მე ვარ, ჩვენ ხომ ხედავთ იმას, რომ არჩევნებიდან არჩევნებამდე უკეთეს არჩევნებს ვატარებთ. ალბათ მაგამდეც მივალთ. ცხოვრების დონეზეც არის ეს დამოკიდებული, ხო? ჩვენ სულ ახლა ხანს გადავიტანეთ ის, რომ პარტიული ნიშნით ადამიანებს ხრიდნენ სამსახურიდან. და მარტო ჯარზე გეტყვით, რომელიც ხელშეუხებელი სტრუქტურა უნდა ყოფილიყო საერთოდ და ციფრები გამოქვეყნებული მაქვს და ვისაც არ ჯერა ოფიციალურად გამოითხოვა უნდა შეამოწმა. 4 წელში ომამდე 2004-დან 2008 წლამდე 9000-მდე ოფიცერია დათხოვილი თავდაცვის სამინისტროს. ეს არის მთელი არმია და წლები დაჭირდა ამ დანაკლისის შევსებას. და ასე დროს, როცა თაობების წყვეტა ხდება, ეს დანაკლისი ყოველთვის უხარისხოდ აღდგება ხოლმე. პრობლემებია თაობათა ცვლის. ეს მარტო თავდაცვაში არ მომხდარა, ეს მომხდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომ გონიათ რომ სწორი რეფორმები ჩაატარეს. თორემ მთელი საგამოძიებო სისტემა გაანადგურეს, მთლიანად დაელაპარაკეთ ნებისმიერ კვალიფიციურ სპეციალისტს ამ სფეროში. იგივე უშროებაში, იგივე სხვა სფეროში ხელა გაკეთდა სამოქალაქოზე ხომ წარმოგიდგენია და ხომ გვახსოვს ჩვენ ეს კაროსელები ერთი მინისტრი მეორე სამინისტროში რომ გადადიოდა და ავტომატურად იწყებოდა ხალხის გამოყრა სამსახურიდან და დღეს გვინდა ახლა უცებ გასულია 8 წელი და რაღაც მუქარები არის აი ტელევიზიით ვიხილეთ მაგნიტის გამყიდველზე მუქარა თუ არ მიცემ ხმას ნაციონალურ მოძრაობას ესეც ხომ იყო ტელევიზია მაგრამ გარკვეული ტელევიზია ამას არ აჩვენებს მე საპირისპირო ტელევიზია სხვა მხარეს არაჩვენებს დარღვევებს და ასეა. და ამას ჩვენ ამერიკაში უყურებ და საქართველოსი რა გვიკვირს. დღეს არის იქ ბაიდენის მომხრე ტელევიზიები და ტრამპის მომხრე ტელევიზიები. აი ახლა ველოდები არჩევნებს, ყველა ველოდებით როგორ ჩაიგდი საინტერესოა. ტრამპი ადანაშაულებდა აი პოსტით ხმის მიცემაზე როცა იყო საუბარი, რომ დემოკრატები გააყალბებენ. ამერიკაშია დემოკრატიის შუქურაში ეს საუბრები, ამას ხო უყურებ ჩვენ. მე ამით კი არ ვამართლებ, რომ ის ხარვეზები რაც აღიჩნდა, ხდება ამას. ხო, ყველგან ხდება და ნუ უნდა ვისრაფოდეთ უკეთესობისკენ, მაგრამ თუ გვინდა მივიდეთ უკეთესობისკენ, პარლამენტის საქმიანობის ჩასვლა და საკანონმდებლო საქმიანობის ჩასვლა არ არის გამოსავალი. ზუსტად ახლა არის იმის საშუალება, რომ ოპოზიცია ჩვენი პარტნიორების დახმარებით, იგივე ოთოდირის დახმარებით და ასე შემდეგ, აი ეს ნაკლოვანებები, რომელიც ჩაიწერა ამ არჩევნებში, ამ შეფასებაში, ზუსტად ახლა შევიდნენ უნდა პარლამენტში და დაიწყონ ამის საკანონმდებლო დონეზე დარეგულირება. აი ესაა პრობლემა. უბრალოდ ესაა გამოსავალი ნორმალური. და მე დაი იმ კითხვას დავსვამ კიდევ ერთხელ, რა ვიცი. სოციალური ქსელით და სხვა მედიითაც ეს ბევრჯერ დავსვი. დავშვა და მიაღწია შეიქმნა. ნუ მუხტი რომ არა, ახლა ჩანს რუსთაველზე და რა მუხტიც არ უნდა შეგროვდეს, ახლა მე ძალად გადატრიალება პარლამენტში, ეს იქნება ძალადობრივი შეცვლა და იქნება სახელმწიფო გადატრიალება. და ახსნი რატომ. ამაზე მაღალი რა დონის სადამკვირვებლო მისია არ არსებობს. სპორტში არსებობს მსაჯი. ფერბურჩი, კალათბურჩი, კლავჩიდის მაგალითი მოიყვანე დღეს. კლავჩიდი ყველაზე თვალსაჩინო ის არის სპორტი, ხო? მე ან ერთი გადაუწევს ხელს, ან მეორე, ხო? და კლავჩიჩიც კი არის მსაჯი, რომელიც აფიქსირებს იქ ხელის პოზიციას, ვინმე მადრე ხო არ დაიწყო და ასე შემდეგ. მსაჯის კომანდით უნდა დაიწყოს და იქაც კი შეფასება. და მსაჯი თუ იტყვის, რომ ერთმა მოიგო და მეორე დამარცხდა, დამთავრებულია ეგ ამბავი, ხო? ნუ კი ბატონო, ვიდეო კონტროლი ფეხბურთში შემოვიდა და ჩვენს არჩევნებშიც არის, არის მსაჯი და არის ვიდეო კონტროლი საარჩევნო უბნებზე, არის სასამართლო, არის CSCO,
და არის იმის საშუალება, რომ ყველა ბიულეტენი გადამოწმდეს. და თუ დადგება ის საკითხი და ის დონე დაარღვევების, რომელიც კითხვის ნიშანს დასვამს არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა ეს და რა თქმა უნდა თუ ბათილად გამოცხადდა იმდენი უბანი, იმდენი ბიულეტენი, რომელიც შეცვლის შედეგებს, რა თქმა უნდა შეიძლება დარდგეს ხელახალი არჩევნების საკითხი, მაგრამ ამას არ ჭირდება, ეს არ უნდა მოხდეს ძალადობრივად. ამაშია საქმე. ეს დამანახე, მე შენ კანონიერად ჩედი პარლამენტში, იმუშავე გამჭვირვალე და ამ გამჭვირვალეობაში დღეს ბევრს არ მოსწონთ ასეთი აქტიური ჩართულობა ჩვენი დასავლელი პარტნიორების, მაგრამ შენ როცა ილტვი ამ სივრცისკენ, ხო, ევროპისკენ როცა ილტვი, შენ რა თქმა უნდა მათი თამაშის წესები უნდა მიიღო და მათი დამკვირვებლობაც უნდა მიიღო და მათი ჩართულობაც ჩვენს პროცესებში. მე არ მომწონს ბევრი რამ მემირჩევნია ჩვენი გაცილებით ადრე გავზრდილი ხავ, მაგრამ ვერ ვახერხებ გაზრდას და ეს მოქალაქეების ბრალი არ არის, ეს ჩვენი პოლიტიკოსების ბრალია. იმიტომ მოქალაქეებმა გამოიჩინეს პირველ 31 ოქტომბერს თავისი მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა და 56% მივიდა არჩევნებზე. Ну, გემოვნებაზე არ დავობენ. ესეც თუ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს არ მოწონს მზარდი რეიტინგი ნაციონალური მოძრაობის, ეს ხელისუფლების ბრალია. ვერი მუშავს უკეთესა და არა მარტო ხელისუფლების, მინდა გითხრა, სხვა პოლიტიკური პარტიების ბრალიცა, როცა მას ვერ საჭაროთ მომხრეები, რა თქმა უნდა. ო, ალო. პარტია მათი პროგრამები და ბევრჯერ მოუწოდეთ, დადეთ ნორმალური პროგრამა, რომელიც ჰაერზე კი არ იქნება დაფუძნებული. აი მოვიდა დღეს, ვინც არ უნდა მოსულიყო ხელისუფლებაში, ხო? მათ მოუწევდა 2021 წლის ბიუჯეტთან შეგუება. ეს ბიუჯეტი 14 მილიარდი 34 და თავისი დაპირებები აი ამ ბიუჯეტით უნდა დაიწყო. 2022 წლის ბიუჯეტი 14-დან ვერ იქცევა 54-ად. შეიძლება იყოს 16 ან 17 და ასე შემდეგ. აი ეს უნდა გაეთვალათ ნორმალურად პარტიებს, იგივე ლელოს, იგივე სხვებს და დაედოთ უნდა ეს პროგრამა. მე ეს პროგრამა ვერ ვიხილე და როგორც მე ვერ ვიხილე, ისე ვერ იხილა ბევრმა. მოხდები, ანუ შენ რომ პირდები, ახლა აღარ არჩევნები დამთავრდა, მე დავპირდი და სიმართლე გითხრა, მოვერიდე როგორც ახალ პარტიას, რომ აი ეს დეტალურად რომ გამიანალიზებია. მე არ მაქვს დიდი გამოწერა და ბევრი მნახველი, მაგრამ საკმაო ადამიანი კითხულობს, რომლებიც არ ფიქსირდებიან და არც ლაიქს წერენ და არც კომენტარს, უამრავი ადამიანი, ხო? და მითუმეტეს ჩვენს წრეებში, ეს წრეში ეს გავრცელდებოდა ჟურნალისტურში, საექსპერტოში. მოვერიდი ახალ პარტიას, თორემ აი რომ ჩაყვენ მთელამ დაპირებებს, ბელგიის ბიუჯეტი არ ეყოფა მის შესრულებას. ეს ნიშნავს იმას, რომ არ მაფასებ. თები და აი ეს არის მთელი ჩვენი პრობლემები და ოპოზიციური პარტიების დანაშაულიც არის, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ აიღო 27% და ქართულმა ოცნებამ 48%. მესამე ვადით ქართულ ოცნებას წესით ნორმალური ძალები რომ შემოსულიყო, ვერ უნდა აიღო 48% და ნაციონალურ მოძრაობას ვერ უნდა აიღო 16%-იც. უნდა აიღო 8-10 მაქსიმუმ 12%. სხვები უნდა შემოსულიყვნენ. სხვები ოხედავ აი პარლამენტში მოხვედრი შეძლებენ ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგით თამაშს. და აი მივალ იქამდე გვარ დამავიწყდეს. ესე იგი, დაუშვა და შექმნეს ეს მუხტი და დაინიშნა რიგარეში არჩევნები. ვინ მოყავთ დამკვირვებლება? თუ ეუთოდირს არენდობი, თუ ევროპის სადამკვირვებლო მისიას არენდობი, თუ NDI-საც არენდობი, რომელიც ავიცი წლებია მათ სასარგებლოდ, ну ხალხი აღიქوامს ასე რომ მათ სასარგებლოდ წერენ კვლევებს და ყველაფერს, იქაც კი პოზიტივია, ხო? იმათაც კი აღიარეს, რომ ეს არჩევნები შედგა. საელჩოებს არენდობი,
ლიეტუას არენდობი, რომელიც საკმაოდ კრიტიკული და ხის პოზიციაზე იყო გარკვეული პოლიტიკური პროცესების დროს მთელი ამ ერთი ორი წლის განმავლობაში, ხედავდი ჩვენ მათ განცხადებებს, მაგრამ იქედანაც ეს მოდის. ანუ გაუგებარია ეს ყველაფერი და ეს აფერხებს საერთოდ ჩვენს განვითარებას, აფერხებს ნუ ახლა მთავრობის საქმიანობას არ შეაფერხებს. შევა ქართული ოცნება, ბიუჯეტი უნდა მიიღოს პარლამენტმა. რა თქმა უნდა. ისრაელის მაგალითი მოყავდა მე, აი როცა პროპორციული არჩევნების მიიღება უნდოდა ნულოვანი ბარიერი. ორ წელიწადში თუ უფრო ნაკლებში 4 არჩევნები ჩაატარა, იმიტომ რომ კოალიციას ვერ ქმნიდნენ, მაგრამ იქ იტანს ის სახელმწიფო, ის ბიუჯეტი, ის პოლიტიკური კულტურა იტანს. იქ სხვაგვარ არის. იქ პოლიტიკური პარტიები კოალიციებს ქმნიან გარკვეული ღირებულებებიდან გამომდინარე, გარკვეული პლატფორმებიდან, მიდგომებიდან გამომდინარე. ერთ-ერთი მთავარი საკითხი არის იქ პალესტინის თემა. ვიღაც ასე უდგება, ვიღაც ისე უდგება. ვიღაცას მიაჩნია, რომ იქ არ უნდა აშენდეს, ვიღაცა ფიქრობს პირიქით. და აი ამ საკითხებში თუ თანხდება პარტიები, ისინი აღალიბებენ კოალიციას. გერმანია აი მერკელის ბოლო არჩევნების შემდეგ 9 წელი ვერ აღალიბებდა მერკელი კოალიციას, მაგრამ აიტანა ეს გერმანიის დემოკრატიამ და გერმანიის ბიუჯეტმა და მithumetes არ იყო პანდემია. და ჩვენ ახლა ესე იგი ახალ არჩევნებს ვიწყებთ პანდემიის პირობებში. არ ვითვალისწინებთ ბიუჯეტის პრობლემებს, არ ვითვალისწინებთ 4-5%-იან ეკონომიკურ ვარდნას პანდემიის გამო. და კიდევ ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეთ არჩევნების, რომლის სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს. სანამ არ გადამოწმდება ყველა ბიულეტენი. ბიულეტენებს რომ აფრიალებდნენ, კეთდება განმარტებები. აი ახლა ჩვენ რომ აი ამ ვიდეოს ვიწერთ, აი ამ საათების განმავლობაში CSGO-ს საიტზე იდება განმარტებები ყველა ბიულეტენთან დაკავშირებით. და არ შეიძლება შენ აფრიალო რაღაც ბიულეტენი, სადაც შესაძლოა ტექნიკური შეცდომა იყოს, მაგრამ შესაძლოა ისეთ რეალობა იყოს, აი ახსნეს მაგალითად გუში სიუჟეტებში, რომ აი ადამიანი, რომელიც ჩაწერილია ცხოროცხუში და ცხოვრობს თბილისში, ის აიღებს საარჩევნო ბიულეტენებს პროპორციული სიით, შეძლებს ხმის მიცემას თბილისში, მაგრამ მაჟორიტარული ვერ შეძლებს მიცემას, იმიტომ რომ ცხოროცხუშია ჩაწერილი და იქაურ მაჟორიტარს იქ უნდა მისცეს ციკარის ჩაწერილი. აქტიობით გამოდის, რომ ეს ემატება აქ ერთი ადამიანი თბილისის ტიპიდან, მაგრამ მაჟორიტარულში ერთი დაკლდება. ამ ბიულეტენს აფრიალებენ, რომ აი ნახეთ იტყუებია. ამდენი ხმით ნაკლები მიიღო იქ რომელიღაცა მაჟორიტარმა და უამრავი სხვა ნიუანსი არ არის ეს ჩემისფერო და აი ვთქვილობ არ შევისწავლო, იმიტომ რომ შეიძლება ყველაფერზე ყველაფერზე კომენტარების კეთება, მაგრამ რო ვისმენ, ხო, რო ვისმენ ამ განმარტებებს, ანუ მესმის, რომ ეხლა შეგნებულად ხდება უხტის ასაწევად მოსახლეობის შეცდომაში შესაყვანად, მაგრამ არსებობს კიდევ ერთხელ ვამბობ სამართლებრივი გზები და მე სიტყვას ვიძლევი ამირანს ალუქვა. თუ სასამართლოს გზით დაამტკიცებენ იმდენ სიყალბეს, რომელიც გავლენას მოახდენს არჩევნების შედეგებზე, მე ვიქნები იმ პოზიციებზე, სადაც არის სამართლიანი არჩევნები. ამას აი საჯაროდ ვიძლევი ამ სიტყვას და სხვაგვარი პოზიცია გამორიცხულიც უნდა იყოს ნებისმიერი ადამიანისგან. მე რომელი პოლიტიკური პარტიაც არ უნდა მომწონდეს, არჩევანი არის არჩევანი და იქ დამთავრდა. ეს არის წერტილი. ამას კომენტარი და ახსნა და განმარტება არ ჭირდება, თუ ჩვენ არ ცხოვრობთ ჯუნგლებში. ჯუნგლებთანაც ბოდიში და ჯუნგლების მობინადრეებთანაც. აი ეს არის. მეტი როგორ უნდა ახსნა? და ეს შესაძლებელია ამის ხო? და
გავახსენებ ის შენ რა თემა წამოწიე აი ამ შეფასებებში რაც ეუთოდი შეფასებები 2008 წლის არჩევნები 30% სიის იყო არასწორი აი წერია პირდაპირ ტექსტით და დღეს ამაზე საუბარიც კი არ არის და ჩვენ დავდევთ თითოეულ რაღაცა მექანიკურ ან შეიძლება განზრახ შეცდომებს და ხლა იმაზე აღარ მინდა ჩვენთანაც ვიღაცა ყოლია ნაცნობი რომელიც 1-2 და მეტ საარჩევნო უბანზე და დეტალურად ვიცი რა ხდებოდა იმ უბნებზე სადაც ჩემი ნაცნობები და სხვათა შორის ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის ხრიდან იყო იქ მიყვანილი როგორც დამკვირვებელი და ეს ვიცით ყველა ამაზე უბრალოდ არ ვლაპარაკობ რომ არ ვიყო მიკერძოვებული გაარკვიონ ეს სასამართლოში და კიდევ ერთხელ ვიმეორებ თუ დადგება ის დღის წესრიგში რომ სასამართლოს მეშვეობით და CSCO-ს მეშვეობით გაყალბდება და აქ ახლა მე ვერ დავეთანხმები იმას რომ თამარ ჟვანია და რაღაც სპეკულაციები და ამ CSCO-ს ეს არ შეუძლია არა ეს არის აგერ არის ეუთოდის მიიტანეს შენიშნები რაც კონდათ ისინიც იმუშავებენ და თუ დაიდება ახალი შეფასებები რომელიც იქნება საფასად დადეს შორისო სადამკვირვებელი ნამირა გაჭედა არაუშო. აი, გაჭედა ხა. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა, მე უერთდები შენს პათოსს სრულად და მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ აბსოლუტურად იგივე დამოკიდებულება და იგივე შეფასება მაქვს. და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს, თქვენც რომ აზრი უნდა გამოთქვათ კორექტულად, იმიტომ რომ არსებობს უამრავი სივრცე, სადაც შეგიძლიათ თუმე თავს ვერ იკავებს, არაკორექტულად გამოთქვათ აზრი და ნებისმიერი ლექსიკა გამოიყენოთ ჩემ სივრცეში, ეს არის აკრძალული, წინააღმდეგ შემთხვევაში გო დავბლოკავ ყველა კომენტარს და ეს კომენტარები ჩემი რევიზიის შემდეგ მოხდება მხოლოდ. ძალიან ხო დიდი მადლობა ჩემ სტუმარს, დიდი მადლობა თქვენ, მომავალ შეხვედრამდე. მოწევისთვის და წარმატებები შენ სახლს. ძალიან დიდი მადლობა, ასევე წარმატებები შენც მადლობა.